მოსალოდნელი ცვლილებები სამგანმანათლებლო სექტორში, კანონმდებლების საბაკალავრო პროგრამებში, ეგრეთ წოდებული მასწავლებლის მომზადების სპეციალური პროგრამების დანერგვაზე მუშაობენ. ცვლილებების შემდეგ სტუდენტებს პროფესიის ბაკალავრის დიპლომთან ერთად სურვილის შემთხვევაში შესაძლებლობა ექნებათ მასწავლებლად მუშაობის უფლებაც მოიპოვენ. ასევე შეიცვლება სკოლებში პირველკლასელთა რეგისტრაციის წესიც. ახალი რეგულაცია 2000-ზე მეტ მოზარდს შეეხება. Ბავშვებს, რომლებსაც 6 წელი 1 ოქტომბრამდე შეუსრულდება სკოლებში სწავლის დაწყების შესაძლებლობა ექნებათ. კანონპროექტი უკვე ინიცირებულია. განათლებისა და მეცნიერების კომიტეტი მას დაჩქარებული წესით განიხილავს. 2500 ბავშვს უკვე წელსვე შესაძლებლობა ექნებათ მიმართონ სკოლებს. განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარის თქმით, ცვლილება მშობლების მიმართვის საფუძველზე გადარდება. Კარგად მოგეხსენებათ, ინტენსიურად მიმდინარეობს ახალი სკოლების მშენებლობა და არსებული სკოლების რეაბილიტაცია. Რაც გვაძლევს საშუალებას დამატებითი ადგილების შევქმნათ ჩვენი შვილებისთვის სკოლებში. Ამიტომ ჩვენი მიდგომა პირის სკოლაში შესვლის ასაკის გადახედვასთან დაკავშირებით აუცილებლად გაგრძელდება მომავალშიც შესაბამისი წესით ახალი სასკოლო ინფრასტრუქტურის შექმნასთან ერთად. Მიუხედავად იმისა, რომ პირველკლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი უკვე გამოცხადებულია, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში ამბობენ, რომ კანონის მიღების შემდეგ მათ დამატებითი რეგისტრაციის საშუალება მიეცემათ. Მშობლების მოთხოვნა გამონაკლისის დაშვების თაობაზე განსაკუთრებით მაღალია სექტემბრის თვეში დაბადებულ ბავშვებთან დაკავშირებით. Რასაკვირველი აღნიშნული საკითხი დამუშავებული იქნა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან თითოეული მუნიციპალიტეტის მიხედვით და შესაბამისად გავითვალისწინეთ მშობლების მოთხოვნა. Studentep stavlis paralelurat, შესაძლებლობა ექნებათ დამატებითი პროფესიის არჩევისას 4 წლის შემდეგ მასწავლებლები გახდნენ. განათლებისა და მეცნიერების კომიტეტმა კანონპროექტს მხარი უკვე დაუჭირა. კომიტეტის წევრები ფიქრობენ, რომ მსგავსი ინიციატივა მასწავლებლის პროფესიას უფრო მოთხოვნაც გახდის. Კურსები პედაგოგიური გაიაროს ბაკალავრიატის პარალელურად სტუდენტმა. Რაც მეუნი კარგი შესაძლებლობაა, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ახალგაზრდების პედაგოგიურ სფეროში ასე ვთქვათ, მიზიდვა შეფერხებული იყო უკანასკნელი წლების განმავლობაში. Ეთნიკური უმცირესობებისთვის სახელმწიფო ენის შესწავლა პრიორიტეტია. ამასთან დაკავშირებით დღეს პარლამენტში თემატური მოკვლევის ინიციატივა შევიდა. განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თქმით, კიდევ ერთი მოკვლევა სკოლებში სასწავლო რესურსების ეფექტიან შემოწმებას შეეხება, რაც სწავლებას უფრო ხარისხიანს გახდის. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თემატური მოკვლევები ორიენტირებული იყოს ისეთ საკითხებზე განათლების სისტემაში, რომელიც საჭიროებს ჩაღრმავებულ შესწავლას ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით. ხაზგასმელია, რომ ორივე თემატურ მოკვლევაზე ჩვენ ყავს მხარდამჭერი ორგანიზაციები, ერთის მხრივ გაეროს განვითარების ფონდი და ასევე NDI. Მოკვლევის შედეგად გამოვლენილ საკითხებზე კომიტეტი რეკომენდაციებს შეიმუშავებს, რომლებიც შესაბამის უწყებებს გადაეგზავნებათ.